მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო. ბატონო გია, მოედით აკადემიურ ქალაქში. რუსთავში, ქალაქში კიდევ ერთი ქალაქი. ბატონი გარი ჩაფიძე, პროფესორი, ამ ყველაფრის შემქმნელი. ბატონ გარი, გია ჯაჯანიძე. ბედნიერი იყოთ თქვენ ქალაქთან ერთად. აგაშენებს ღმერთი. გაიხარეთ. უმრავლესი მადლობა. ჩვენთვის დიდი პატივია თქვენი სტუმრობა. გაიხარეთ, გაიხარეთ. ისურვებთ ყოველგვარ წარმატებებს. დიდი მადლობა, გაიხარეთ. უცოცეთ. ეს სულ უნდა დავლიოთ, ბატონო გია. დავლევ ბოლომდე. აგაშენებს ღმერთი. დედა რა კარგი ღვინოა. წავედით, წავედით ბატონო. მოგზავნით, მოგზავნით ბატონო გია. მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიმასპინძლეთ იმდენი რამ მსმენია თქვენ შესახებ, თქვენი ორგანიზაციის შესახებ, რომ აი ვერ წარმოიდგენთ. ეს ქალაქი დაახლოებით 10-12 წლის წინ დაიწყეთ მისი მშენებლობა. აქ იყო ცარიელი მინდორი და აი მინდორზე ცოტა მაღალი განაცხადი გავაკეთეთ მაშინ, რომ გახსნილიყო აკადემიური ქალაქი, ანუ განათლების ყველა საფეხური ერთ სივრცეში, რაც მოიხსენებათ საქართველოსში და ევროპაშიაც იშვიათობა. ჩვენ ვიწყებთ ბაგაბაღიდან და ვამთავრებთ დოქტორანტურით. ანუ გვაქვს განათლების ყველა საფეხური აქ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი ჩვენ გავაკეთებთ ინვესტიციით, გრანტებით, საზღვარგარეთიდან მოძიებული თანხით. აი და დღესაც ასე ვუშაობთ, რომ იქეთა რაღაც ხონდეს და ასეთანაირად გავაკეთოთ ეს საკითხები და საქართველოსაკენ გამოვიტანოთ ეს თანხები. ჩვენთან ერთად ბატონი თამაზ გოგებაშვილი ახორციელებს ძალიან დიდ პროექტებს, როგორც გოგებაშვილის პედაგოგთა კავშირში, ასევე აკადემიურ ქალაქში და ასე შემდეგ და ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ ქართული საუნივერსიტეტო განათლება საზღვარგარეთ, რაც არასოდეს არ ყოფილა და რომელსაც ანალოგი არ აქვს. ბატონო თამაზ, მე მინდა გადადიხადოთ თქვენ ძალიან დიდი მადლობა და ვაანონსებ იმას, რომ აუცილებლად უნდა ვეწვიო იმ ტაძარს, რომელი ტაძარიც აშენდა თქვენი ხელშეწყობით და აუცილებლად ჩემს მაყურებელს უნდა გავაცნო თქვენი თანამშრომელი ქალბატონი ზია და მე ვარ ამ ქალბატონით აღფრთოვანებული, იმიტომ რომ წლების წინ დამიკავშირდა ისეთ ფილად მესაუბრა ადამიანი, რომელიც ცდილობს ყველა ნიჭიერ ადამიანს დაეხმაროს და ორგანიზაციაც შექმნა ქალბატონზია. მე რაღაც ვლაპარაკობ. მოდით, მოუყევით, გაეცადით მაყურებელს, მიბრძანდებით. მე ვარ ზია თვიწე. დაბადებული და დაწყვილი ქალაქ რუსთავში. ქალბატონი ნიჭიერი ახალგაზრდების ინტერესთა საერთაშორისო ასოციაციას. ცდილობთ, რომ ძალიან ბევრი ხალხი მოვიზიტოთ ჩვენ ასოციაციაში, რომ დაგვეხმაროს ამ ნიჭიერი ბავშვების სწავლის გაგრძელებაში, განათლების მიღებაში, თუ სხვა საჭირო საკითხებში. ჩვენ თქვენს მოგვართეთ და თქვენს შემოგვიერთდით და თქვენისთანა ძალიან ბევრი ქალაქში საქართველოს ცნობილი ადამიანები შემოიკრიბა ჩვენს ირგვლივ და ცდილობთ ეს ბავშვები დავატანოთ სწორ გზაზე. ბატონო გია, ჩვენ გავეცანით თქვენს პედაგოგიურ მოღვაწეობას, თქვენს დამსახურებას ქართულ ჟურნალისტიკაში და არა მარტო. ამიტომ საქართველოს იაკობ გოგებაშვილის სახელობის პედაგოგთა კავშირმა გადაწყვიტა, რომ დღეს თქვენ დააჯილდოვოს ქართული პედაგოგიური ელიტის უმაღლესი ჯილდოთი. იაკობ გოგებაშვილის სახელობის ოქროს მედლით. აი პატივცემულო, ეს თქვენ, ეს უგრუნების სიგელი, უგრუნე
უღრმესი მადლობა. Да ბატონია, თან დავათვალიეროთ ახლა მოდი ქალაქი. კარგი, დავათვალიეროთ დიდის გახარებული, გახარებულმა დავათვალიეროთ ქალაქი. აი მომზანით, ბატონო გია, დავათვალიეროთ ჩვენი ქალაქი ქალაქში, თვითფრინავით, თვითფრინავით ჩემოგენაცვალე, ეს არის ჩვენი სავიზიტო ბარათი. ჩვენი სავიზიტო ბარათი, სული ჭეშმარიტება. ყველა საინტერესებს ამ თვითფრინავის შესახებ. საიდან გაჩნდა აქ? ო, ეს მთავარი იყო ჯერ იდეა, მოგეხსენებათ, მაგრამ იდეა იმდენად არაფერი, შემდეგ განხორციელებაც პატივცემულო. და ჩვენ შევძელით, რომ აი ეს თვითმფრინავი აქ მოგვეყარა, კომერციული საიდუმლოა შეიძლება ასე უწოდოთ მას, გასაგვირველია. ო, იყიდეთ. კომერციული საიდუმლოა. აა, კარგი, ბოდიში. დიახ. აი ეს შესაძაც ჩამოიწერა ეს თვითმფრინავი. ყველა თვითმფრინავი მოგეხსენებათ, როცა ისინი ამთავრებენ თავიანთ საქმიანობას, ჩამოწერენ და შემდეგ ჭრიან დაბარებენ ჯარჩში. თქვენ გადაარჩინეთ. ეგ ერთი და მეორე იცი რა გაუმართლა? რომ ჩაურებრივი მგზავრების ემსახურებოდა ეს 25 წელი. დია. და შემდეგ უკვე როდესაც გავიდა დამსახურებულ პენსიაში, მან დაიწყო კიდევ ახალი ცხოვრება უკვე VIP მგზავრებისათვის. და ეს VIP მგზავრები არიან ჩვენი ბავშვები. ბავშვი რაშუაშია. აქ საბავშვო ბაღია, ბატონოგი, ამ თვითფრინავში საბავშვო. დიახ. საბავშვო ბაღია თვითფრინავში. რა საოცარი ადამიანი ხარ. დიახ, ბატონო. ვისი იდეა? ჩემი იდეა გახლავთ და დავაპატენტე კიდევაც. წარმოშობით საიდან ხართ? ჭიათურიდან. აი, სპეციალურად გათხმევიდეთ. ჩემო ძვირფასო ჭიათურლებო, აი, ვდგევართ ორი ჭიათურელი და გვიხარია ეს ცხოვრება და გვიხარია რომ კეთილ საქმეს ვაკეთებ. იცოცხლე, საოცარი ადამიანი ხარ. შიგნი ხომ არ გვენახა, ბატონო გია? შევიდეთ აუცილებლად. მომძანით. აკამშვიდობა. დიახ, ბატონო გია. ეს არის საბავშვო ბაღი, საბავშვო სივრცე. დიახ. გავოცდი, დედა, თოჯინები. დიახ, თოჯინები აქ ტელევიზორის საიდანაც გადის სხვადასხვა ინფორმაციას უყურებენ ბავშვები. დიახ. მულტფილმებს ალბათ. რასაგულელია იმათ. დედა, რასაგულელია. შეიძლება დაბჯდე? თქვენთვის ყველაფერი ბატონო. ვაიმე. გაიხსენეთ ბავშვობა. დედა, რა კარგია. ვაიმე, გაოცებული ვარ. მოკლედ, ძვირფასო ტელემაყურებლებო, სკოლაში ხო ვიყავი, ინსტიტუტში ხო ვიყავი, უნივერსიტეტში ვიყავი. აი თვითფრინავში საბავშვო ბაღში არ ყოფილვარ და აქაც მოვედი. ეს არის ნამდვილი სხვა რაკურსი. იცოცხლეთ. საოცარი ადამიანი ხართ. იხარეთ, ბატონო გია. იდეები როგორც კი შემომაკლდება, უნდა მოვიდე თქვენთან. მზათავართ. მართლა? მზათავართ. დედა, ეს კაბინა. დიახ, მომძანით. აი, აქეთ პირველი პილოტის ადგილზე დაბრძანდით, ბატონო გია. პირველი პილოტი. დედა, რა საოცარია. ეს ყველა მუშა, ყველაფერი. გასაკვირველია. აქ ბავშვები თამაშობენ? გასაკვირველია, ბატონო გია, შემოდიან. აქ თამაშობენ, ძალიან საინტერესოა სხვათა შორის ყველაფერი. ესენი, ჩვენ ახლა შეგვიძლია გავფრინდეთ ცოტაზეც. ხო, მაგრამ მე ამას არ გავაკეთებ, უბრალოდ რატო. ვაიმე, მე სულ მინდა რომ ყველა კრამას ხელი დავაჭირო. საინტერესოა ძალიან. აქ შეგვიძლია აი ა ეს გამოსართავი, დედა. ხო, აი შეგვიძლია ჩავთავთ, რაღაც ხმები გამოსცეს, იქ ჩემთან შუხები ავანთოთ და ასე შემდეგ. გაიკეთეთ ბატონო გია და თქვენ დაინახავთ აქ რა ხდება. აი ასე. და შეგიძლიათ მოიწყოთ. აი მე მუსიკები ისმის საოცარი. მოკლედ ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად თვითფრინავში საბავშვო ბაღია. ძვირფასო ტელემაყურებლებო, რეისი სხვა რაკურსი მზად არის ასაფრენად. მიხარხართ! მოგესალმებით. ეს გახლავთ საზოგადოება კეთილი ადამიანების ერთ-ერთი დამფუძნებელი ბატონი ტარიელ მამარდაშვილი, რომელიც თქვენთვის სიუპრის აბზადებს. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო გია, ჩვენი ორგანიზაცია
2008 წელს დავაფუძნეთ. მე ბატონმა ნიკომ ეთეშაშვილმა თარიღ გერძელიჩმა ეს ორი ადამიანი გადაცულია და მე როგორც ერთ-ერთი დაფუძნებელი პატივი აქვს ჩვენი ორგანიზაციის თავმჯდომარის ბატონი ავთო კარანდაძის დავალებით და ჩვენი ორგანიზაციის დავალებით გადმოგცეთ აი ესეთი მოწმობა საზოგადოებრივი რუსთაველები კეთილი ადამიანის მოწმობა საპატიო წევრი ბატონი გიორგი ჯაჯანიძე დიდი მადლობა მოკლედ კილოსავთ ხერხად ჩვენი უღრმესი ორგანიზაციის საპატიო წევრი ბატონო უღრმესი მადლობა მოკლედ დღეს ვარ ძალიან ბედნიერი ჯილდო სიგელი ჩემთვის პატივია კეთილი ადამიანის ტიტული ეს ცოტა ხმამაღალი ნათქვამია ჩვენ სიკეთე უნდა ვაკეთოთ ყველამ განურჩევლად მეგობრისა ნათესავისა და რა ვიცი მე ვცდილობ რომ ვაკეთო სიკეთე მოწმობის გადაცემის და ჩვენ რომ ხართ თქვენ რომ ხართ ჩვენი უკვე საპატიო წევრი ჩვენი ორგანიზაციის მოისმინეთ ჩვენი რუსთაველების ეგრეთ წოდებული გიმნი კეთილი ადამიანები მადლობა, გაიხარეთ. უღრმესი მადლობა.